ელეგანტურად ჩაცმისა და მოდის სიყვარული ქართველებში ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდის განმავლობაშიც აქტუალური იყო, თუმცა საბჭოთა ადამიანს ბუნებრივი არჩევანის თავისუფლება შედარებით მწირი ჰქონდა. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში მას შემდეგ, რაც ქართველი დიზაინერები უკვე წარმატებულები გახდნენ არამარტო ქართულ, არამედ საერთაშორისო ბაზარზეც, ამ ყველაფრის მიუხედავად მამაკაცის ჩასაცმელის არჩევანი არსებითად არ გაზრდილა. ბოლო პერიოდის განმავლობაში თბილისში ხშირად შენიშნავთ 30-იანი წლების სტილში გამოწყობილ მამაკაცებს და ჩვენ სწორედ ამ სტილის შემქმნელებს ვესტუმრეთ თბილისში. სირთულე რაც იყო არის თვითონ თარგის შექმნა და ამ სტილის დასაცმელზე მუშაობის გამოცდილება ჩვენთან, იმიტომ რომ ძალიან რთული იყო მოგოძებნა ადამიანები, ვისაც ჰქონდათ ამ სტილზე მუშაობის გამოცდილება და ქმნიდნენ მსგავს კონსტრუქციებს და შემდეგ კერავდნენ. ძირითადად მაინც კერვის პრობლემა იყო მთავარი. დროთა განმავლობაში მე უკვე ჩვენ თვითონ ავით ისეთ თარგების შექმნაც, რაღაც დონეზე კერვის პროცესების დაალაგებაც და აღმოჩნდა, რომ თურმე ძალიან ბევრ მამაკაც აინტერესებს ჩვენთან თბილისში ეს ელეგანტური სტილის ჩაცმულობა. ძირითადად მაინც უნდა ყველას რომ ეცოს ელეგანტურად და გამოიყურებოდეს კარგად, თუმცა გავრცელებული აზრია მაინც რომ ცოტა დისკომფორტთან ასოცირდება კლასიკური ნიჭების ჩაცმულობა, რაც მაგალითად ჩვენ სტილში რეალურად არ არის ესე, იმიტომ რომ საწყისები აი ამ სტილის არა 1930-იანი წლებიდან მოდის, რაც მთლიანად აგებული იყო მაშინდელი ადამიანის ცხოვრების სტილზე და პრაქტიკულობიდან გამომდინარე შეიქმნა. მაგალითად პოლოს ტიპის მაისური, პოლო საერთოდ პოლოს მოთამაშეებმა შექმნეს, იმდენად კომფორტული არის, რომ სპორტული თამაშის დროს ეცვათ და იყენებენ. დავით, რა სირთულეებთან არის მამაკაცის კონსტრუქცია დაკავშირებით განსაკუთრებით კლასიკური დასაცმის? თავარი სირთული კლასიკური დასაცმის კონსტრუქციის შექმნისას არის კონცენტრირება დეტალებზე. იმიტომ რომ ძირითადი განმასხვავებელი მაინც ამ სტილში ერთმანეთისგან არის დეტალები. აი ხა რა სტილზეც ჩვენ საუბრობთ, 30-იანი წლების სტილის დასაცმელი, მისი კონსტრუირება რამდენად უფრო რთული ან მარტივია კლასიკური მამაკაცის სამოსთან შედარებით? იდეაში კლასიკური მამაკაცის სამოსის თარგზე, კონსტრუქციაზე დგას მთელი მიმდინარეობა, რომ კაცის თეორიის ასე ვთქვათ. ჩვენ ვცდილობთ, რომ მინიმალური დეტალები, მაგრამ ბევრია ეს დეტალები, შევქნათ რაღაც ჩვენი მიმართულება. არსებობს ორი სკოლა, ძირითადი ორი სკოლა, ეს არის ინგლისური და იტალიური. ჩვენ ესე მოგწონს და გადავწყვეტთ, რომ იტალიურ სკოლის მიმდევრები ვართ უფრო. აი რა არის იტალიურისა და ინგლისურის განსხვავება? ზოგადად იტალიური სამოს იტალიური პიჯაკის შემთხვევაში, ხა ეს არის კლასიკური პიჯაკი, მაგრამ იტალიური კლასიკური პიჯაკის შემთხვევაში ნეაპოლური მკლავის დამუშავება თუ იწყება ხრის ოდნავ ზემოდან, ინგლისური არის ხრიდან გადმოსდენილი, ანუ ზუსტად ხარზე ზის და სიგრძე მკლავის თვლიანი არის უფრო დიდი ვიდრე იტალიურ შემთხვევაში. და რაც შეეხება შარვალს, მთავარი განმასხვავებელი არის აი ნაკეცების მიმართულება. ეხლა ჩვენ შემთხვევაში რაც შენ გაცვია, ეს არის ინგლისური ნაკეცი, ქვია, რომელიც იყურება უბის მხარეს, ანუ ორივე მხარე უყურებს ერთმანეთს. კი, ეს არის ინგლისური სკოლა, ხოლო იტალიურ შემთხვევაში ეს ნაკეცები არის ვთქვათ უფრო განიერი და არის გარეთ ჯიბის გენგაშტები რა. ორივე იყურება საერთაშორისო მიმართულებით. ზოგადად 1930-იანი წლები იწლება ამ სტილის ოქროს ხანად, ანუ აღორძინების ხანად, როცა მაშინ შეიქმნა ისეთი მოდელები, რომელიც დღესაც ძალიან პოპულარულია და კლასიკად არის ქცეული. აი მაგალითად ნაკეციანი შარვალი, იგივე სპორტული პიჯაკები, 40-იანი პიჯაკები და ასე. თვითონ ამ სტილის შექმნას განაპირობა ცხოვრების სტილმა, იმიტომ რომ პირველი მსოფლიო ომის შემდეგ, ესე იგი ვთქვათ კრიზისი რო იყო, მამაკაცებს უფრო უწევდნენ ფიზიკურ სამუშაოებს და თვითონ და სამუშაო გარემოც იყო უფრო არ იყო მხოლოდ მოწესრიგებული სულთა და სამუშაო ფორმებიც იგივე და ამიტომ თავისუფალ დროს მოთხოვნა ჰქონდათ ხოლმე, რომ მაქსიმუმად კარგად გამოიყურებოდნენ და თავის საუკეთესო წარმოიჩინეთ. ამ სტილის მომხმარებელი მამაკაცის დღის წესრიგი არის შემდეგი, რომ თქვა დილის სამსახურში, შემდეგ შეიძლება ქონდეს ოფიციალური შეხვედრა, ღონისძიება და საღამო შეიძლება რესტორანში მეგობრებთან ან ბარში მოვიდეს წასვლა და ამ ყველაფერს ერთად აერთიანებთ ის, რომ ჩვენი სტილი შეუძლია ჩაიცვას და ყველა ადგილზე ისე გამოიყურებოდეს, რომ მისაღები იყოს მისთვისაც გარემო
მოსვლისაც და ასე რომ მოხერხებულად უძღავს თავს. ესეც ასე დიახ, ჩემი მოდა ბრუნდება და აი მაინც როიცოდეთ ხო, მაგრამ ვახოც ნელ-ნელა ვერდდება ამ ყველა ფერს. არა, ნუ ელეგანტური, ყოველთვის ელეგანტურია, განსაკუთრებით მამაკაცის ეს დიდი პიჯაკები ძალიან მომწონს. კარგია, კარგი, ძალიან კარგი.